მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 12 საათზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Ცოტა ხნის წინ ბურჯში აღმასრულებლები შევიდნენ აუქციონზე გაყიდვის შემდეგ აღსრულების ბიუროს წარმომადგენლების საწარმოს ავტოფარეხში მივიდნენ და ქონების აღწერა დაიწყეს. Უკვე მესამე საათი აღმასრულებლები ადგილზე განთავსებულ ტექნიკას ათვალიერებენ და მის ღირებულებას არკვევენ. აღრიცხვის პროცესი თანამშრომლების თვალწინ მიმდინარეობს. Ცოტა ხნის წინ ბურჯში სახელმწიფო დაცვაც გამოჩნდა. Შეგახსენებთ, რომ ჯარიმის არ გადახდის შემდეგ შეპესე ბურჯი აუქციონზე გაიტანეს და გაყიდეს. Კომპანია პარასკევს ამ დრომდე დაუდგენელმა მფლობელმა 8 მილიონ 761513 ლარად შეიძინა. Ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენჩხილაძე იმყოფება ბურჯში და ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის. თორნიკე, უფრო კონკრეტულად, რა მიზნით შემოვიდნენ აღმასრულებლების საწარმოს ავტოფარეხში? Tiahtamta mehla șepese burgis autoparahis teritoria ze vimqofeb daakhlobi dili 9 saatistvis ak aghmasrulblebi shemoviden da qvela im tekhnikis aghzera daiqes romelis am teritoria ze imqofeba rogorc isini atskhadeben gerjerobit isini ararseleben informatsias tu vin iqida șepese burgi da vis ekusmi șepese burgi isini kholot imistvis shemoviden rom aghzeron is tekhnika da avtomobilebi romelis teritoria ze imqofeba mati ganskhadebit mati davaleba kholot is aris rom mat unda aghzeron qvela is nivti romelis am teritoria zea da chven shegvizlia is კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. სახლო ფუსის საფუძველზე 2012 წლის 16 ივლისის. და რას ახსენთ ქონების იდენტიფიცირებას? და მყიდველი ვინ არის კომპანია შეიძლება? ეს ინფორმაცია 9 დღეში გახდება ცნობილი. 2 აგვისტოს დასრულდა აუქციონი. შესაბამისად 9 დღეში 10 დღეში შედა შეიძლება ცნობილი. და რამდენად გაიყიდა შეფასებით? ეს ინფორმაცია არ მოხსენ ხოლოს. არ გაქვს? Da, როდის დაასრულეთ თქვენ ეს დაწერას ამბობთ? აი რაც უფრო დროს მომცემთ რომ მალე გავაკეთე, მალე დავასრულე. დაღრიცხვას ვაწარმოებთ, არაფერი, უბრალოდ თბილისის საქალაქო სასამართლოს 2012 წლის 16 ივლისის გადაწყვეტილებით გამოიცა საასრულებლო ფურცელი. Da, შესაბამისად 2 აგვისტოს მოხდა ქონების რეალიზაცია და ხდება გამოთავისუფლება ქონების. Da, ვიზე მოხდა ქონების რეალიზაცია. ა 10 დღეში იმიდან ქონების რეალიზაციიდან 10 დღეში კანონდებულ დადგენილ წესში წესით იქნება ცნობილი და პრეზიდენტი გამოაქვეყნებს. ცხრის ნახევარზე მოვიდნენ დაახლოებით 25 იყო ცხრის. გვითხეს რომ შევამოწმოთ ტერიტორია აღწერეთო. ჩვენ არ უშვებდით. Უფროსობის განაგურებაში ვიყავით. Მანამდე არავინ არ შემოუშვი, სანამ უფროსობა არ მოვიდა. Ეხლა არ გვევენ იქ ყველაფერს უფროსებთან ერთად და რა ვიცი, გადაწყდება ან წავალთ ან დავრჩებით. შეპესე ბურჯის ავტოფარეხის მიმდებარე ტერიტორიაზე დაცვის პოლიციის 3 ავტომობილის გამოჩნდა. ისინი კომენტარს არ აკეთებენ და მხოლოდ მცირე კომენტარი შემოიფარგლებენ. სავარაუდოდ ისინი შესაბამის ბრძანებას ელოდებიან ისაფუძველზეც შეპესე ბურჯის დაცვის თანამშრომლებს შეანაცვლებენ და უკვე დაცვის პოლიცია იქნება ამ ტერიტორიაზე მობილიზებული. არა, გვაქვს დგომის უფლება? შეპესე ბურჯის თანამშრომლები ავტოფარეხის ტერიტორიას ნელ-ნელა ტოვებენ, თუ ამ დრომდე გაურკვეველია მათი ბედი თუ რა ბედიელით მათ. შეპესე ბურჯის დაახლოებით, აი მე ახლა ხელში მიჭირავს ის საასრულებლო ფურცელი, რომელსაც მოსამართლე ნინო ყანჩაველი აწერს ხელს და რომელშიც საუბარია იმაზე, რომ შეპესე ბურჯი დაჯარიმდა დაახლოებით 2 მილიონ ნახევარი ლარით. ამის შემდეგ შეპესე ბურჯი გაიტანეს აუქციონზე და 2 აგვისტოს უკვე ის გაიყიდა. თუმცა ამ დრომდე გაურკვეველია თუ ვინ არის ბურჯის მყიდველი. ეს იყო თორნიკე კვერენჩხილაძე, რომელიც შეპესე ბურჯიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. აღმსრულებლები შევიდნენ ბურჯის ცენტრალურ საწყობში. ძორხებში მდებარე ბაზას აღსრულების ბიუროს წარმომადგენლები ახალი მფლობელისთვის ამზადებენ. ამ წუთებში მაკონტროლებლები ქონებას აღწერენ და შესაბამის დოკუმენტაციას ათვალიერებენ. იმედა დარსალია მუშაობს შემთხვევის ადგილზე დაისახლა პირდაპირ ეთერში ჩაკორთება. იმედა უფრო კონკრეტულად რა ხდება ორხებში? საახსრულებო ბიუროს წარმომადგენლები ამ დრომდე რჩებიან
კომპანია ბურჯის ცენტრალურ და რეგიონულ ოფისებში ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ ცენტრალურ ოფისში, ეს არის ორხევის დასახლება, სადაც სასახლობო ბიუროს სამი თანამშრომელია შესული და კომპანიას ამზადებს ახალი მფლობელისათვის გადასაცემად. რა ხდება ამ წუთებში თავად ბურჯის შენობაში? ჩვენ პირდაპირ ეს შეგვიძლია ვესაუბროთ კომპანია ქართუ ჯგუფის წარმომადგენელს გიორგი ლილუაშვილს. ბატონ გიორგი, რა ხდება შიგნით? რა სითხოვენ წარმომადგენლები? Თუ რა ხდება შიგნით, მე არ შემიძლია რამე ინფორმაცია მოგაწოდოთ, რამე თუ დილის 8 საათიდან მოკლებული ვართ ყოველგვარ უფლებას ტერიტორიაზე ყოფნისა. ანუ ჩვენი თანამშრომლები არ იმყოფებიან ტერიტორიაზე. ისინი გამოძევებული იქნენ ტერიტორიიდან, შესაბამისად ბლოკირებულია სახანძრო უსაფრთხოებისა და დაცვის უსაფრთხოების სისტემები, რომლებიც უზრუნველყოფენ სასაწყობო მეურნეობის უსაფრთხო დაცვას. შესაბამისად ჩვენ ვერანაირ კონტროლს ვერ ვაწესებთ შიგნით არსებულ სიტუაციაზე. ანუ თქვენ ადასტურებთ, რომ არც ერთი თქვენი თანამშრომელი შიგნით არ იმყოფება? ჩვენი არც ერთი თანამშრომელი ტერიტორიაზე არ იმყოფება. ტერიტორიაზე იმყოფებიან ახსულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები დაცვის პოლიციასთან ერთად. რა სითხოვით? კონკრეტული მოთხოვნა აქვთ რაიმე? კონკრეტული მოთხოვნა, ზეპირსიტყვიერი მოთხოვნა რაც არის, ჩვენ ფაქტიურად შევასრულეთ, დავტოვეთ ტერიტორია. გაურკვეველ სიტუაციაში ბრძანდებიან თვითონაც, რამე თუ ჩვენი მოთხოვნის შემდეგ ვერ წარმოადგენს ვერც ერთი დოკუმენტი, მათ შორის ასულების ფურცელიც, რომელიც დადასტურებდა, ანუ უფრო მეტ იურიდიულ საფუძველს მისცემდა დღევანდელ მათ მოქმედებებს. ესეთი დოკუმენტი არ წარმოადგენილა მათ მიერ. შეკითხების არაერთგზის შეკითხების დასმის შემდეგ გადაგვამისამართეს ასულების ეროვნული ბიუროს პრეზიდენტთან, რომელთანაც რაიმეს გარკვევა შეუძლებელია. მე რამდენადაც ვიცი, საჩხერეში ერთ-ერთი დიდი ბაზა აქვს კომპანია ბურს, იქაც არიან შესულები ჩემი ინფორმაციით. დიახ, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით შესულები არიან 4 ობიექტზე, მათ შორის ერთ-ერთი არის საჩხერის ბაზაც. თბილისში 3 ობიექტია, საჩხერეში 1 ობიექტი, სადაც დღესდღეობით იმყოფებიან ასულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები დაცვის პოლიციის თანხლებით. რაიმე ინფორმაცია თუ გაქვს საჩხერის ოფისიდან? ანალოგიური სიტუაცია, რაც სასაწყობო მეურნეობას, სადაც ეხლა ვიმყოფებით, ანუ არ ხდება, შეზღუდულია თანამშრომლების ტერიტორიაზე მოხვედრა, მათ შორის პასუხისგებელი პირებისა. ეს ყო პირდაპირი ჩართვა ორხევიდან, სადაც ამ წუთებში აღმასრულებელი ბიუროს წარმომადგენლები არიან შესულები და იქ ბურჯის კუთვნილებაში არსებულ ქონებას აღწერენ. საუბარი არის ცენტრალურ საწყობზე, სადაც ამ წუთებში არც ერთი თანამშრომელი არ იმყოფება, იქ არიან მხოლოდ აღმასრულებლები და ისინი შესაბამის დოკუმენტაციას სწავლობენ და ტექნიკის აღრიცხვის პროცესი მიმდინარეობს. აღმასრულებლები ასევე გამოჩნდნენ სოლოლაკშიც, აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან მდებარე შენობის დაცლას მოითხოვენ. აღმასრულებლები ამ ვთქვენ, რომ სახლი აუქციონზე გაყიდული ბურჯის კუთვნილება იყო, რის გამოც ის ახლა ახალ მფლობელს უნდა გადასცენ. თუმცა საინტერესოა, რომ აღსრულების ბიურო უკვე მეოთხე დღეა ასაიდუმლოებს, ვინ იყიდა ბურჯი. სოლოლაკში მდებარე შენობა კი სავარაუდოდ დავის საგანი გახდება. ბურჯის ადვოკატი განმარტავს, რომ შენობა კომპანიამ მანამ გაყიდა, სანამ აუქციონზე გაიტანდნენ. აღსრულების ეროვნული ბიუროს ქმედებას უკანონო დაფასებს შეპესე ბურჯის ხელმძღვანელიც. აუქციონი და მოხდა ქონების რეალიზაცია. ფობელის შესახებ ინფორმაციას მიიღებთ აუქციონის დასრულებიდან 10 დღის განმავლობაში. ამ 10 დღის განმავლობაში ახალი შემდგენი გადაიხდის თანხას, რაც დააფიქსირა აუქციონზე და ამის შემდეგ უკვე საჯარო გახდება ეს ინფორმაცია. შემდგენისათვის უნდა მოხდეს შენობის გადაცემა გამოთავისუფლებულ მდგომარეობაში და ამის უზრუნველყოფას მოხდეთ დღესდღეობით. ბურჯმა აღნიშნული ქონება გაყიდა, მიყიდა სხვა კომპანიას, ჩვენ შევიტანეთ რეისში განაცხადი. Упростарат им компаниям შეიტანე განაცხადი. Саჯარო რეისმა უკანონოდ არ გადაუფორმა ეს შენობა ახალ მესაკუთრეს და გასაჩივრებული აქვს ახალ მესაკუთრეს აღნიშნული ქმედება. ეხლა მოვიდა აღმასრულებელი, რომელსაც არავითარი საბუთი არ აქვს. მეუბნება, რომ ბურჯია ეს მესაკუთრე და ითხოვს შენობის დაცვას. ამბობენ, რომ შენობა გაყიდულია და ახალი მესაკუთრეს უნდა მოუმზადოთ შესასაბამებლად. მესაკუთრე ვინ არის, ვერ პასუხობენ. აუქციონზე ქონების გაყიდვების სერია გრძელდება. სახლის გარეშე დარჩენილ გიგაბუკიას დღეს უკვე კუთვნილ ცეცხლსაც რომ იარაღს გაუყიდიან. აუქციონი 15 საათზე უნდა დასრულდეს. შეგახსენებთ, რომ ბუკია ერთ-ერთია ქართული ოცნების იმ 17 წევრსა და მხარდამჭერ შორის, რომლებიც სახელმწიფო აუდიტმა პოლიტიკური შემოწირულობების გამო დააჯარიმა. ჯარიმის არ გადახდის შემდეგ 17 ვეპირს ქონებას აუქციონზე უყიდიან. აუქციონი ეტაპობრივად ტარდება. და ახლა ჩვენ შეკითხვებს მიმდინარე აუქციონთან დაკავშირებით ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის
პარტიის თავმჯდომარე თედო კობახიძე უპასუხებს. ბატონო თედო, მოგესალმებით და პირველ რიგში რომ გითხრათ, დღეს დაგეგმილ აუქციონზე რატომ გადაწყდა ბუკიას კუთვნილი ცეცხლსასროლი იარაღის გაყიდვა აუქციონის წესით? Მოგესალმებით, მოგახსენებთ, რომ რამოდენიმე დღის წინ გაიტანეს ჩვენი 6 ესე ვთქვათ შემოწირველის ქონება აუქციონზე. Ეს იყო უძრავი ქონებები, მათ შორის ასევე მოძრავი ქონებები, ავტომობილები და ასე შემდეგ. ეს ქონებები რეალურად გაიყიდა ბევრად უფრო მეტ ფასად, ვიდრე იყო აუქციონი გამოცხადებული და საერთოდ შეფასებული და ვიდრე ამავდროულად სახელმწიფო ამ ადამიანებს ედავებოდა, ესე ვთქვათ, იმ ხუთმა გიოდენობით ჯარიმა, რაც დააკისრა, თითქოს მათ უკანონოდ შეწირეს და თითქოს ვერ აჩვენეს თანხების წარმომავლობა კონტროლის პალატას. Და ქონებები, რომლებშიც გაიყიდა 1,800,000 და სახელმწიფო ედავებოდა ამ ადამიანებს 100,000 და ასე შემდეგ, ანუ ესე ვთქვათ, მეტობა იყო დაახლოებით 1,600,000, 1,900,000 და ასე შემდეგ, ეხლა უკვე ამ ადამიანების ესე ვთქვათ იარაღების გაყიდვაც კი დაიწყეს. როდესაც ეს არანაირ საჭიროებას არ წარმოადგენს, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ბევრად უფრო მეტ თანხად გაიყიდა ქონება და სახელმწიფო შეუძლია, თუ რეალური მყიდველი არსებობს, რა თქმა უნდა, ამისი და ეს არისო, ესე ვთქვათ, ეს სიტყვა ვიხმაროთ ფარსი და ამ შემთხვევაში სახელმწიფო იდგა ზურგს უკან, ყოველი აუქციონის უკან და პირდაპირ დაინტერესება იყო რეალური იმ ფასებზე მიყვებოდა სახელმწიფო არარეალურ ფასებზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფო იდგა და არა კონკრეტული პირი, რადგან აუქციონზე რეალურად სახლის ესე ვთქვათ ილუსტრაცია, ფოტოილუსტრაციას არ იყო წარმოდგენილი და ადამიანები, ბჭყალებში ვიღაც იქს ადამიანები, ისე რომ მათ ვიზუალურად ნანახით არ ქონდათ რა ქონებას ყიდულობდნენ, შეისყიდეს და აქვს 2 მილიონები გადაიხადეს ქონებებში, რომელიც თვალითაც არ უნახავთ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის მიმართული პოლიტიკური დევნა არის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების წევრების მიმართ. ბატონო თედო, გიგაბუკიასთან დაკავშირებით, როდესაც მისი სახლი გაიყიდა, მან თქვა, რომ უფრო მეტად გაიყიდა, ვიდრე ეს აუქციონზე წინასწარ იყო შეფასებული და ისითხოვდა თანხის ხვაობის უკან დაბრუნებას და აპირებდა, რომ ეს თანხაც გადაერიცხა მას ქართული ოცნების სასარგებლოდ, როგორც შემოწირულობა. დაკმაყოფილდა თუ არა ბუკიას ეს მოთხოვნა? მოგახსენებთ, ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ თითოეულ ადამიანს, მე დავაყენებთ ალბათ ამ მოთხოვნას, რომ ყველას ესე ვთქვათ ქონება გაიყიდა ბევრად უფრო დიდი სხვაობით, ვიდრე ის აუქციონზე იყო გატანილი და ამავდროულად ვიდრე სახელმწიფო ედავებოდა მათ ჯარიმებს. ამ შემთხვევაში ადამიანებმა, ვინც შეიძინეს ქონება ნამატი, ამ შემთხვევაში გადასახდელი აქვს ხოლმეულებით მილიონობით, ან ზოგ შემთხვევაში 1,600,000, ან 400,000, ან თუნდაც 500,000, 800,000 ლარები ამ ადამიანებმა უკანონამი იყო წესით. რა მექანიზმებით აპირებთ ბატონო თედო მათ გაცვლას? ამ შემთხვევაში თვითონ ის პიროვნება, ვინც რო აქ რეალურად ის მექანიზმი ამუშავდება, რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს აუქციონები ჩავარდება, ესე ვთქვათ, ანუ არ გამოჩდება საბოლოო ჯამში მყიდველი, ვინც იყო, არ გადაიხდის თანხას და ესე ვთქვათ, მიიქცევს სახელმწიფო ნატურით საკუთრებაში ამ ქონებებს. ბატონო თედო, ბოლოს შეკითხვას დაგისვამ, სანამ ზოგადად აუქციონი გამოცხადებოდა ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, სანამ აუქციონი გამოცხადებოდა, როდესაც ეს ადამიანები დააჯარიმეს, ერთადერთი მოტივი იყო ის, რომ მათ ვერ დაასაბუთეს თანხის წარმომავლობა, რომელიც მათ პოლიტიკური შემოწირულობის სახით ქართულ ოცნებას გადაურიცხეს. დაზარალებულები კი ყვებიან, რომ რეალურად მათ მოსამართლემ არც კი მისცა საშუალება, რომ იგივე სასამართლო პროცესებზე თავი ემართლებინა და ეთქვა, თუ საიდან მოდიოდა ამ თანხის წარმომავლობა. რეალური არის თუ არა ეს ინფორმაცია და მაშინ ამ ყველა განცხადების ფონზე მაშინ რა საფუძველს ხედავთ იმისას, რომ ამ ადამიანებს 17 პირს უყიდიან ქონებას, მათ შორის სახლებს, ავტომობილებს? ანუ რას ემსახურება ეს აუქციონები? ეს ყველაფერი არის კიდევ ამბობ პოლიტიკური დევნა, მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო არიგებს მხედველობაში იმ ჩვენს მტკიცებულებებს, რეალურ დოკუმენტებზე დაყრდნობი წარდგენილ მტკიცებულებებს, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ შემოსავალი, ჰქონდათ ბევრად უფრო მეტი შემოსავალი, ვიდრე მათ ჰქონდათ გადახდილი შემოწირულობა და ამის საშუალება ჰქონდათ. ეს ყველაფერი იყო ღია და ეს ყველაფერი ისე ვთქვათ ლუსტრირებული იყო მათ შემოსავლების წარდგენილი კონტროლის პალატაში, წარდგენილი სასამართლოში, თუმცა სასამართლომ არ გაითვალისწინა, არ დაეპყრო მტკიცებულებებს და ისე გამოიტანა სრულიად უკანონო, მიკერძოებული და ამ შემთხვევაში პოლიტიკური გადაწყვეტილება, მე შემიძლია ვთქვა, და ეს არის მორიგი, ისე ვთქვათ, დევნა ქართული ოცნების წევრების მიმართ, რაც გრძელდება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში.
Madlovt, ești cu Tedok Obahidze, cartuliot nobis, a devenit suplimentat de datus comitetis, taumž domare romelic, cartuliot nobis, autodam hardam, certa conebis, aukcionze sau probda pirda pereterši. Ragahta sa sa zgro policist, hanem šomnis gardet svale bismize zi, odsta tert medicli za za kapanadze sam sa hura brvim ovale obișe srule bisa smoulodne la garda i svala. Kapanadze sahmele to sa zgro izdacu iz departamentis mesa zgraiho. Pakce ukomim dinare obs gamudzieba. Da gardațoalebis pakze și negan sakme da sam ministro informația sa avțeleb sam ganțxadebis mihedui cahmele to sa zgruiz dațuiz departamentis mesa zgure. Uprosi sergeanti Zaza Kapanadze sam sa hure brvim ovale obișe srulebis as cudat gahta. Savad mqoboși gada qani șemdeki medikosebma misi gadarčena vega ședzles. Ekimebis cine sari cnobit mizezi gul sisxl zarhtam cvave ukmari soba gahta. Shegaxsenetrom 31 cli Zaza Kapanadze 5 agvistos gardaicvala. Am dromde ucnobir ceba ariantuare sabrznăci da gavebul aralegaleb șori sakartolos mokala kebi. Spec operații șede gada gvanilia hutiata samde adamiani. Gjeri se var konkreteba tu romeli kveqnis mokala kebi arian da patim rebulebi. Cnobili am holodis rom sabrznetis teritoriaze aralegalurad mkopi adamianebi sakotar kveqneb șiknebian deporti rebulebi. Ეს არის ახალი 12-ზე ვრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაპირისპირება ეკლესიაში და ორად გაყოფილი სამღვდელოება ბათუმში ბიძინა ივანიშვილის გამოსვლის ერთ-ერთი თემა იყო. ქართული ოცნების ლიდერმა პრეზიდენტი სამღვდელოების ერთმანეთისადმი დაპირისპირებაში დაადანაშაულა და გამოყო ის სასულიერო პირები, რომლებიც ქართული ოცნების მხარდაჭერის გამო ხელისუფლებისგან აგრესიის ობიექტები ხდებიან. ივანიშვილმა კონკრეტული მაგალითიც მოიყვანა. მისი კოალიციისადმი საჩხერეში მყოფი მეუფის დაუფარავი უარყოფითი განწყობა. აქციაზე გამოსვლის დროს ივანიშვილმა პირობა დადო, რომ ხელისუფლებაში მოსვლა și în dacă scap si da pe rispire pe dasrul de ba. Da pe rispire pe eclesia și se dau paravat de baron, magalița, sačkere și mosahlobi didinatili, șespote bulia, imgan hobi tromelic, sačkere și msahurma meupem, ara ercel gamu aulina cartul jos nebisi namdek. Da hlobi tigives, a că tebe nu ucuieci mogoace udel sahurebe. Es proces imdena ciorsavi darom, უცხოეთში ქართული დიასპორები დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, მისი მხარდაჭერისა მოძღვარი იმის მხარდაჭერა და აქცეული მრევლი. ჩვენ ამ დაპირისპირებას დავამთავრებთ. ჩვენ ეკლესიას გავათავისუფლებთ ნებისმიერი ზეწოლისაგან. ეკლესიას გავათავისუფლებთ ნებისმიერი ზეწოლისაგან და ნებისმიერი პოლიტიკური წნეხისაგან. Da, situați gazdelit rom, să hemți pe agara sode șaereva, agara sode șaereva eclesii și da să hemți. Religiuri, șemțcunare roba, cartului tradiții, sertertii sau câte sunt, da, uzuele si națilia. Vici, tici rom, ahmasrule, ahmasrule, lobi, stai sub leba, hel și uchebeli unda ihos, sa matlianda, democratul, să hemți poși. Amitom, holod unda cu iamaca, bodes, isrom, cristianul eclesie bizgverdit, sa catoloșit ghes, muslimanul imecete bimohmedeps. Ჩვენს ქვეყანაში ქრისტიანებმა და მუსლიმანებმა ერთმანეთის გვერდის თანასწორად და ღირსეულად უნდა იცხოვრონ. Bidina Ivanishulma sakartolos khelisupleba sabchour ideologiashits da adanashaula sabchoure azroneba dghemde tsotskhalia da sazogadobis ganvitareba soreda esabrkoleps tqvili da tvaltmaktsoba iqo sabchoetis ideologia romelits adamianebs aizulebda erti efikrat meore alaparekat da mesame gaeketebinat saakashulis khelisupleba gajrali vashrivit gavs tavis sabchota zinamorbets ganatskhada Ivanishulma batumis aktsiaze gamoslis dros kartuli otsnobis liderma isaubra mtavrobis rusetisadme damokidebulebazets gaikhsena 2008 qlis omi da shedegad miqebuli ოკუპირებული ტერიტორიები. კოალიციის ლიდერმა ხაზი გაუსვა, რომ 4 წლის წინ რუსული ჯარები სააკაშვილმა საკუთარი უგუნური პოლიტიკის შედეგად შემოიყვანა. ამ განცხადების დასტურად კი ივანიშვილმა ოკუპირებული ტერიტორიები და ასობით დაკარგული სოფელი მოიყვანა. ეს არის ადამიანების ხელდავალება აქვთ. მათ სხვადასხვა ეს ხელისუფლება იმაშიც ვდებს ბრალს. თითქოს რომ მე რუსეთის შემოყვანა მინდა. აი ამას ვაბრალებს მე ხელისუფლება და ამას გაჰკივიან მის მიერ დაგეშილი ადამიანები, მაგრამ სწორედ ამ ხელისუფლების მეთაურმა სააკაშვილმა თავისი უგუნური პოლიტიკით უკვე შემოიყვანა რუსის ჯარი საქართველოს ტერიტორიაზე და ეს რომ ასია ამის დასტური ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, იქ მდგარი რუსეთის ჯარი და ასობით დაკარგული ქართული სოფელი გახლავთ. ჩვენ დავასრულებთ საქართველოში საბჭოეთის ეპოქას. ყვილის ეპოქას დავასრულებთ ჩვენ.
უსამართლობისა და უნამუსობის ეპოქას დავასრულებთ. ხალხო მოემზადეთ, საქართველოში პატიოსნების დრო მოდის. Ღირსეული დღე და თბილისის შემდეგ ყველაზე დიდი შეკრებას შეაფასა 5 აგვისტოს დემონსტრაცია ბიძინა ივანიშვილმა. აქციის დასრულების შემდეგ ქართული ოცნების ლიდერმა ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ივანიშვილის შეფასებით გუშინდელი მუხტი ბეშუმში სააკაშვილის აქციელის შედეგია. ინტერვიუს დროს ქართული ოცნების ლიდერს დაჯარიმებებსა და მხარდამჭერების დაკავებებზეც კითხეს. ივანიშვილმა ყველა ასეთ ფაქტს ისტერიაში მყოფი ხელისუფლების ქცევები უწოდა. დღევანდელი ბათუმი და აბაშიძის ბათუმი, ბათუმიათის ბათუმი ყოველთვის. Batums, unda moergnon da ara batumi moirgon. Chven moiuqan khelisuflebas, romelits batumeleps shaudgeba samsakhurshi, batumelis azrs, azrs da gonebas moemsakhureba da iset kveqanas da iset ajaras da iset sakartvelos aashenebs, rogorits kartveli khalkis khirseba sheifareba. Batumis akcia sheepases kartuli otsnebis sva liderebmats Irakli Alasanias ganmertobit mosakhleobam solidarobis akciaze achvena ra archevas gaagetebs oktobershi. Es archevan ikneba am khelisuflebis martsqe ganatskhada tavisufali demokratebis liderma. Velodi ro ikneboda mravalatasiani da 10000iani solidarobis aktsia kartvelebis. Sabulo jamshi ashedeks tamoyobs aktsiebi amdenat miagts sanktsiebi. Gatavisufteba chveni kveqana gatavisufteba am rejimis. Es oktobershi mokhteba archvenebis gzit. Acarași, batum și ganțgobari, sulebistis. Pesuleba, octombrie, stueși, arceuneb și aisaheba. Dres, ela sutra, tau solidarobit batuma. Arceuans gaaketes, octombrie, stueși, arceuani, ikneba, am regimis mars. საოცრებათა მოედანი გუშინდელი აქციის დროს მთლიანად შეივსო წომის მიუხედავად ამბანის კოშკთან ხალხი დემონსტრაციის ბოლომდე იდგა. აქციაზე მისულები აცხადებდნენ, რომ დემონსტრაციაზე ქართული ოცნების მხარდასაჭერად და იმ საარჩევნო დაპირებების მოსასმენად მივიდნენ, რომელსაც კოალიცია მოსახლეობას ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სთავაზობს. მოგესალმებით. მომესმინა კი ვნახე არის, და მომისმინა. Შვენივრად გამოვიდა ბატონი ბიძინა და ძალიან მომეწონა მისი გამოსვლა. ძალიან ძალიან მაღალი ვარ დღევანდელი შეხვედრაზე. სხვა ქალაქებში ვიყავი შეხვედრაზე, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა მაინც გამორჩეულია. ველოდებით იმას, რომ ოდესღაც ამ ქვეყანაში ყველაფერი იქნება ნორმალურად. ამ იმედით ვარ მოსული მე, ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. Batumis akciamde incidenti moxta Kobuletis rayonis sopal Ochmakhuridan demonstratsiaze mimavali mikroavtobusis mzgols gamgeblis zma da upirispirda. Incidentis detalebs mikroavtobusis mzgoli Georgi Khaladze ixsenebs da ambobs rom magaziastan gachorebul mikroavtobustan gamgeblis zma vivida da ik mqop akhalgazardebs mostkhova akciaze artsasuliqmen. Es motkhovna mikroavtobusshi mqopma mgzavrebma gaaprotestes razets gamgeblis mis ukheshi pasukhi miiges. Mogvianebit mgzavrebs tavad mzgoli gamoesarchula rasats sitqveri dapirispireba moqva. Kartuli otsneba am fakts დაშინების მცდელობა დაფასებს. გამგებლის ძმა მოვიდა და ამ ქალებს დაუწყო აგრესიული ლაპარაკი ძალიან. მერე მეუთხარი რომ ქალები ამეთქი როგორ ელაპარაკები და შენ ვინახარო საერთოდ და მოირბინა და კარი გამოაყო და მომკიდა მაიკაზე ხელი და ჩაუმახია. გაზებული სიტუაცია იყო მთელ სოფელში. ნუ მახრივ რომ აი ეშინოდა, დაშინებული არის მოსახლეობა ძალიან. ოჩხამურში ადგილობრივი ხელმძღვანელობა კვლავ აგრძელებს მოსახლეობის დაშინებას. ამის ნათელი მაგალითია, რომ ჩვენი მძღოლი, რომელიც იქ მივიდა მოსახლეობის ამოსაყვანად დღევანდელ ღონისძიებაზე, მათ ძალადობრივი გზით დაუპირისპირდა, დაუშინა მოქალაქებს და უფრო მეტიც მძღოლს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა და ჩვენ მოვითხოვთ, რომ აღნიშნულ ფაქტზე იქნეს რეაგირება გაწეული და ეს ადამიანი, რომლებიც ზანაშაულს ჩადიან, იყოს პასუხისგებაში მიცემული. ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია ბათუმის პარალელურად სალონიკშიც გაიმართა. მშვიდობიანი შეკრებით საბერძნეთში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქებმა კოალიციის მხარდაჭერა გამოაცხადეს. ქართველმა ემიგრანტებმა დაჯარიმებებისა და დაყადაღებების კონკრეტული ფაქტებიც გააპროტესტეს და ხაზი გაუსვეს, რომ სურთ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში სამშობლოში დაბრუნდნენ. ის რაც ხდება საქართველოში ჩვენ ვიცით, ჩვენ ხედავთ ეს განუკითხაობა რო არის ამ თეფშებიდან რო დაიწყო. მერე რაღაც რაღაცეების დაყადაღება რო მიდის, ეს არის უსამართლობა, არავით არის დემოკრატია და მოვითხოვთ ესე იგი ცოტა გონს მოეგოს მთავრობა. თელისული და გულით ვართ თქვენს გვერდით. ვითხოვთ რომ ჩატარდეს, რა თქმა უნდა, დემოკრატიულად ეს არჩევნები. მოვითხოვთ იმას, რომ არ ვიყოთ ემიგრანტები, რაც შეიძლება შეზღუდულები და ყველა თითოეულ ჩვენგანს
გვინდა რომ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. ეს არის მარტო ჩვენი ემიგრანტებისთვის, არა, სრულიად საქართველოსთვის და საქართველოს მომავლისთვის გადამწყვეტი დღე 2012 წლის 1 ოქტომბერი. მე მინდა დაუბრუნდებოდეთ ისეთ საქართველოში, სადაც როდესაც ვრეკავს, არ გვეტყვიან რომ შენი ჭირიმე მაგ თემაზე ნუ ვილაპარაკებ. ხალხ შეეძლოს თავისუფალი სიტყვის გამოთქმა, თავისი აზრის დაფიქსირება. Მალე საქართველოს პატრიარქი თურქეთში მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის პატრიარქ შეხვდება ბართოლომეოს პირველსა და ილია მეორე შორის აუდიენცია სავარაუდოდ ქალაქ ტრაპზონთან მდებარე სუმელას მონასტერში შედგება. კონსტანტინოპოლი საპატრიარქოში მეცხრე არქს განუცხადეს რომ შეხვედრა მსოფლიო პატრიარქის ინიციატივით დაიგეგმა. შეგახსენებთ რომ 14-დან 17 აგვისტომდე თურქეთის პატრიარქები სუმელას მონასტერს მოილოცავენ და კონსტანტინოპოლისა და საქართველოს ეკლესიებს შორის ურთიერთობებს განიხილავენ. Მისმა უწმინდესობამ ბართოლომეოს პირველმა მთხოვა უპირველეს ყოვლისა გადმომეცა მოკითხვა მთელი ქართველი ერისთვის და დამავალა მეთქვა თქვენთვის რომ იგი 14 აგვისტოს ტრაპზონში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს და ორ არქიეპისკოპოს შეხვდება რომლებთან ერთად სუმელას მონასტერში წირვას აღავლენს. ბართოლომეოს პირველი ძალიან ბედნიერია ამ შემთხვევის გამო. მისმა უწმინდესობამ ილია მეორემ შეხვედრაზე თანხმობა განაცხადა და ეს ძალიან კარგია. ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი საინფორმაციო შეხვედრებს განაგზობს ზვია ციციგურმა ამჯერად მეგობრობის ქუჩის პირველ ნომერში მცხოვრებ მოსახლეობას 19 აგვისტოს დაგეგმილ აქციაზე ინფორმაცია მიაწოდა. უკვე ცნობილია რომ ფერისცვალების დღესასწაულზე რუსთავში კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობას შეხვდება. მორიგ საინფორმაციო შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინა და მათ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო. Aramind amkhmare miara mqavs da rogor unda ichkhoros asatvarze adamian. Ro gamodian televizorshi da qualaperi tsesrikshi at. Me ver vkheda verafer tsesriksa. Chamosules upro bevr pativtsemen, tit pativtsemen vidre akhaur adgilobri adamias, romlebis ak daibaden am khalakshi da ashenes es. Samsakhuri ver davitsqeda. Chven memzadebit Bizina Ivanishvilis dasakhvedrat ferisvaleba dges 19-shi. Bizina Ivanishvili chamova Rustavshi, gvekneba shekhvedra Rustavelebtan, es ari zalyan sapasukhisgeblo shekhvedra. ვინაიდან ქალაქ რუსთავს აქვს იმდენი პრობლემა რომ ძნელია ჩამოთვალო ეს პრობლემები ყველაფერი და მომავალი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი პირადად გაეცნობა ამ პრობლემებს. შერჩევითი ჰუმანიტარული დახმარება საჩხერეში 2 ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამი შაქარი და 3 ლიტრი ზეთი, ანუ სულ 100 ლარზე მეტი ღირებულების პროდუქტი ჭიათურის რაიონის სოფელ წირქვალში ყველას არ შეხვდა. ჰუმანიტარული ტვირთი სოფელში გვიან ღამით გამგეობის თანამშრომლებმა შეიტანეს და სპეციალური სიით გადაანაწილეს. წირქოლელების ნაწილს ჯერ ისევ ვერ გაურკვევია რა ნიშნით გამოარჩიეს საკუთარი მეზობლებისგან. ნაწილი კი ამტკიცებს რომ საჩუქარი წინა საარჩევნო არადგან მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ ოჯახებს დაურიგეს. ჭიათურის გამგებარი წირქოლში დარიგებულ საჩუქარზე კომენტარს მოუცხელობის მიზეზით არ აკეთებს. ჩვენ საჩუქარს ყველაგან მივიღებთ და პრეზიდენტი არის ჩვენი და მივიღეთ და რა გინდა თქვენ საერთოდ? მე პრეზიდენტის სახელით გაჩუქე? პრეზიდენტის სახელით და პრეზიდენტის სახელით გაჩუქე. საყვარელო აბა, ვინ მოგცემდა ჩვენ? მე შოკი ქვილი, 3 ლიტრა ზეთი და 10 კილო შაქარი. და ვინ მოვიდა რა დროს იყვნენ მოსულები? საღამო იყო, გვიანი აგერ მოიტანეს მანქანეთი. წინასწარი ყუსია მომზადებული იმ ადამიანების, ვინც ხარს უჭერდა ნაციონალურ მოძრაობას. და აი ამ ნიშნის მიხედვით დაარიგეს ბენზინი ჩაუსხეს და მიუტანეს პირდაპირ პატარ-პატარა მანქანებით სახლში. ორი პენსიონერი ვარ, ბებერი აქანაში ხარ შეიმბადო სოციალურად დაუცველები და არაფერი ჩვენთვის არ მოუტანიათ, არც არასდროს. თუ შეიძლება გვითხრათ რა ნიშნით შეარჩიეთ მოსახლეობა, ვინც მიიღო დახმარება? დღეს თბილისის მოსახლეობას დენზე შეზღუდვები ექნება. უკვე 2 საათია ელექტროენერგია არ მიეწოდება ვაკის ნაწილსა და დაბაწყნეთის მცხოვრებლებს. ეს შეზღუდვა დღის 4 საათამდე გაგრძელდება. 17 საათამდე ელექტროენერგიას ვერ მიიღებს ნაძალადევის რაიონისა და თემქის დასახლების ნაწილი. 18 საათამდე დენის მიწოდება შეიზღუდება სამგორისა და ისნის რაიონებში, ასევე მოსკოვის გამზერზე. საღამომდე ელექტროენერგია შეზღუდვებით მიიღებს კრწანისის, საბურთალოს, დიდუბისა და გლდანის რაიონების ნაწილიც. ეს არის ახალი 12-ზე, პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეები დაუბრუნდით. ტრაგიკული შემთხვევა ვისკონსინის შტატში, ქალაქ მილუოკის გარეუბანში ინდურსამლოცველოზე შეარაღებული თავდასხმის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, 3 კი მძიმედ დაშავდა. დაღუპულთა შორისაა თავად თავდამსხმელიც, რომელიც პოლიციასთან ორმხრივის როლის შედეგად დაიღუპა. სამართალდამცველებმა მომხდარს ადგილობრივი ტერორიზმის კვალიფიკაცია მიანიჭეს. გამოძიებაში უკვე ჩაერთო ფედერალური საგამოძიებო ბიურო.
Tragedii, adgili samartal damtsoleps amdromde gadaketili aqt tavdasxma gushin adgilobrivi droit dilis 11-is nakhvarze moxta. Akhalgazerda sheiaragebuli mamakatsi khalak Miluokis gareobanshi indur tazarshi sheiqra. Tavdamsqveli uxtulis otakhshi shevida da ik op tsetskhlis zurgidan gaushnamdos misken. Erti akhalgazerda mamakatsi tsavida romolsats tavshi esrola. Srolis ros momlotsvelebis natili darbas shilotsulobda. Tavdamsxmelma 6 adamiani sasikvdilod daqira, mat choris tadzris tsinamzghari da mkhdeli. Porot mokmedma shemtkhovis adgilze misul politsielebsats gauxsna tsetskhli. Or mkhrevis srolis dros igi politsielis tqvias emskhorpla. Gardatsril sxeulze sviringhebi aghmuachnda, ramats gamomdzieblebi terorizmshi daaeqva. We're treating this as a domestic. Am incidents adgilobriv teroristul aktat ganimkhilavt. Miluokis politsias gamomdzieblashi federaluri sagamomdziebo biuro ekhmareba. Terorism și aici mitanilis vina oba arhmaur de bat snobiliam holodis romisi sahli samartal damțuleps alcașia cu tmokțeuli. Indurt adar și monctar ma tragediam induri sa zogadoe bagașpota. It's very sad. Ძალიან სამწუხარო ამბავი მოხდა. ვერასდროს არ მოვიდგენდი რომ ჩვენს დაძარში სადაც ხალხი სალოცავად მოდის, ოდესმე მსგავსი ტრაგედია მოხდებოდა. ინდური საზოგადოება მთელ მსოფლიოში შეძრწუნებული ამ ტრაგიკული ამბით. ეს შოკის მომგვრელი ამბავი რელიგიურ ადგილას მოხდა, როდესაც მორწმუნეები ლოცულობდნენ. თავდამსხმელი უცხოელი იყო მსგავსი ზღს არ ვიმსახურებთ. Miluokis midamoebshi sul 3000-amde induri ojaxi tskhovrobs religiuri samosis gamo mat khshirat muslimaneba dagikvamen sheertebul shtatebshi mtskhovrebi indoelebis mimart agresiam da tavdaskhmis faktebma gansakutrebit 11 septembris shemdeg imata. Da, când devorți tăudăsma, ecuși turcii jariscați dai gupa, tchutmete că dai jura turcetii samchet agmosaltit. Să controlăm și punctele curtebis tăudăsmișe degat. Curtma mi-am bochet, ma samchet robis poziție abs provincia Hakaristan șeutes. Provincia guvernatori Orhan Ali Moglu a tchedebsom, da gupulia ecuși jariscați soplis orim cu drida tertmete curtii tăudăsmali. Și da că bicișem de gam bochet bolta devna uke aviatii de gărdzelda. BBC informații dram de nimia tăsi am bochet boli Kurdistani săhal cu partei de nuca tvoie biarăcă știlo eț aparebs tăus. Oficial Lurian Garis nobit dahlobit orasi Kurtian Bohebuli Turkeci soret Iraqidan gadavida. Kholot tsels Kurtian Bohebulebisa da Turketis armiis shetakebebis shedegat ateulobit adamiania daghopuli. 15 polițieli daigupa 7 კი დაიჭრა ეგვიპტე ისრაელის საზღვარზე ისლამისტების თავდასხმის შედეგად. ისრაელის ავიაციამ თავდამსხმელები ცავსე ერთ სამხედრო მანქანაზე იერიში მიიტანა. ის შედეგადაც 4 შეიარაღებული თავდამსხმელია გარდაცვლილი. წინასწარი ცნობით თავდამსხმელები, რომლებიც ისრაელში შეღწევას ცდილობდნენ, ჯიჰადის წევრები იყვნენ და საზღვარზე ღაზას სექტორიდან შევიდნენ. ფაქტზე უკვე მიმდინარეობს გამოძიება. სამართალდამცავები მოსახლეობას მაქსიმალური სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. მომხდარს უკვე გამოეხმაურა ეგვიპტის პრეზიდენტიც. Ჩვენი მოქალაქეების სისხლს მტერს არ შევარჩენ. თავდასხმა ტერორისტებმა რამადანის დროს მოაწყვეს. უსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახებს და ვაცხადებ, რომ დაუჯელი არ დარჩება დაჯგუფების არც ერთი წევრი. ძიებას არ წვეთ და იმედი გვაქვს, თავდამსხმელებს მალე მივაკვლევთ. იაპონია ჰიროსიმას ატომური დაბომბვიდან 67 წლის თავს აღნიშნავს. ადგილობრივებმა ათასობით დაღუპულის ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს. 1945 წლის 6 აგვისტოს ამერიკელებმა ატომური ბომბის სახელად პატარა ბავშვი ჰიროსიმაში. სამი დღის შემდეგ კი მეორე ბომბის სახელად მსუქანი კაცი ნაგასაკიში ჩამოაგდეს. მემორიალური ღონისძიებებს ამერიკის მაშინდელი პრეზიდენტის ჰარი ტრუმანის უფროსი შვილიშვილის დაესწრება. ჰიროსიმა და ნაგასაკი სწორედ ტრუმენის ბრძანებით დაიბომბა. ძნელია კაცობრიობამ დაივიწყოს ატომური ბომბის აფეთქება, რომელმაც მშვიდობიანი მოქალაქეები იმსხვერპლა. იაპონელები ამ კატასტროფის შედეგებს დღემდე მძიმედ განვიცდით. 13 ადამიანია დაღუპული, 14 კი მძიმე დაშავდა ჩინეთის არალეგალურ საწარმოში. აფეთქების შედეგად ცეცხლი რამდენიმე წუთში საწარმოს 300 კვადრატულ მეტრზე გავრცელდა. ინციდენტი ჩინეთის დროით დღის 5 საათზე მოხდა, ანუ მაშინ, როდესაც საწარმოს ყველა თანამშრომელი ადგილზე იმყოფებოდა. დაშავებულები საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. ადგილობრივი მედიის ცნობით, აფეთქების მიზეზი ჯერ ისევ უცნობია. ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. ამერიკაში ტყუპების 37 ყოველწლიური ფესტივალი მოეწყო. საზეიმო კოსტიუმირებული მსვლელობის შემდეგ 2000 ტყუპი ოჰაიო შტატში შეიკრიბა. ფესტივალის მონაწილეები ერთმანეთს სხვადასხვა უნარის გამოვლენაში შეეჯიბნენ. ეს ფესტივალი ტრადიციულია და ის აგვისტოს პირველ კვირას ტარდება. ფესტივალზე პირველად ორი თვის ასაკში მოხვდით. მაშინ ყველაზე მსგავსების და ნორჩების ნომინაციაში გავიმარჯვეთ. წარმოგვიდგენია, როგორ უხაროდათ მაშინ ჩვენ მშობლებს.
NASA-ს იტალი პლანეტის შესწავლას იწყებს 567 მილიონი კილომეტრის ფრენის შემდეგ კოსმოსური ხომალდი მარსზე უსაფრთხოდ დაეშვა. Curiosity-ის მარსზე დაშვება წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით მოხდა, ანუ დაშვების ადგილი სპეციალისტებმა მანამდე დეტალურად შეისწავლეს. პირველი ფოტოები NASA-ში უკვე მიღებულია. ხომალდი აღჭურვილია ყველა იმ ინსტრუმენტით, რაც მარსზე გამოკვლევებისთვის არის საჯარო. 17 კამერა და ლაზერი კლდის აგებულებას გამოიკვლევს და ნიადაგის ნიმუშებს აღწერს. კვლევა მარსზე 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება. Afganetma 20 წლის წინ დაკარგული კულტურული განძი იპოვა მასამაში ბრიტანეთის მუზეუმი და ეხმარა ნივთები ბრიტანელმა ექსპერტებმა მაშინ ამოიცნეს, როდესაც კონტრაბანდისტები 250-მდე ნიმუში შავ ბაზარზე გაყიდვას აპირებდნენ. განძი 90-იან წლებში ავღანეთის სამოქალაქო ომის დროს ავღანეთის ეროვნული მუზეუმიდან გაქრა და ბრიტანეთის პირად კოლექციებში ინახებოდა. აღმოჩენილ ნივთებს შორისაა პირველი საუკუნის მოჩუქურთმებული სპილო სკულპტურა 3000 წლის წინანდელი ნაჯახი და ბუდას ქანდაკება, რომელიც ადრეული ქვის ხანის პერიოდს განეკუთვნება. ეს არის ბრიტანეთის მუზეუმის მხრიდან ავღანელებისთვის დაკარგული კულტურული ნიმუშების დაბრუნების პირველი შემთხვევა. დაბრუნებული განძი მალე ავღანეთის ეროვნულ მუზეუმში გამოიფინება. ჩვენ დღეს საზეიმოდ გადავცემთ ავღანეთის მუზეუმს მის კუთვნილ მემკვიდრეობას, რომელიც ქვეყნის კულტურული აღმავლობის პერიოდს განეკუთვნება. მოხარული ვარ, რომ ბრიტანეთმა ამ საქმეში თავისი წვლილი შეიტანა. ამით ახალი 12-ზე დასრულებულია. მე დროობით დაგემშვიდობები და ახალი ამბები პირდაპირ ეთერში უკვე 15 საათზე დავბრუნდებით.